ეხლა აქ ადგილზე მოვიდა ასევე ნაციონალური მოძრაობის შტაბის ხელმძღვანელი გიორგი კირთაძე. არ გაგიღოთ, არ არის ჩემი მანქანაც. 29 უბანთან, სადაც ინციდენტს ჰქონდა ადგილი, მოვიდა ასევე ნაციონალური მოძრაობის შტაბის კოორდინატორი, შტაბის ხელმძღვანელი გიორგი კირთაძე. აქ იმყოფება ასევე ოცნების შტაბის ხელმძღვანელის მოადგილე ირაკლი ჭეიშვილი და უმაღლესი საბჭოს წევრი ვლადიმერ გალობლიშვილი. მე რა გამოგიყარე არ ვარ. სიალა შალვაძე გამოაგდო ზუსტად ეხლა რა შენს გარეშე. სია? კიდე მოდიხარ და ბლატაობ. შენ რომ აგრესიი მოდივარ შენ მოგვარდი დაკა უბადაში ხარ. არავის არ არავის არ იშინია თქვენი რა. გასაგებია, მაგრამ 2012-ში არ გვეცინოდა. ეს პოლემიკა ილაპარაკა. 2012-ში არ გვეცინოდა. აი ეხლა რა არც 2012-ში მიშინოდა არც 2004-ში 2003-ში რა. გაჩერდით ბიჭო, გაჩერდით. გაჩერდით. შენც კარგად იცი. გაჩერდი დათუნა. დათუნა გაჩერდით ხო გაიყვანე მანჯგალაზე რა. ე ბიჭო თუ რამე სათქმელი გაქვს მოი აგერ და თქვი ბიჭო რა კიდე რა თქმი მაგ შორიდან ლაპარაკი ახლა რა. არაფერი მისი კოორდინატორია. რა ჩემო გიორგი კოორდინატორი ვერ წაართვე სია, ჩემი ინფორმაციით ეს სია არის კოორდინატორი. თუ არ არის გავივლი წავალ თქო ვამბობ და. ხო და ხალვაშიცა და გარდამაინც პოლიციის ქალი თუ არ უნდა გავხსნათ მანქანა ახლა არ ვძალადოთ ხო არ წევს პოლიცია სამართლებრივად როგორ შეიძლება ამ მანქანის გახსნა, რომ შესაბამისად სია თუ არის ჩვენი ამოვიღოთ, თუ არ არის ამასთან ერთად პოლიციელებს რო უთხრათ რომ საარჩევნო ურნებს ჩვენი მანქანები მოაშინონ, ჩვენები გაშენებაში თავი დაალებონ, მოსყიდვას თავი დაალებონ და ასე შემდეგ იქნება ძალიან კარგი. კომისიის მშვენიერ კარგად იცით რაც ხდება რა მთელ ქალაქში. ერთი საათია. რა განახება ვიდეოებსაც გაჩვენებ რა შენ ჩემ კარგად ვიცი რასაც გაკეთებ მთელ ქალაქში. არაფერი არ გაქვს. რა შუაში შენ ისე ლაპარაკე ფანატი ქაქალძე. გამიღე. ისე არ მე როგორ გაგიღო სხვისი მანქანა. ფანატი ქაქალძე. გადახედებ მთელ ქალაქში რასაც აკეთებ. 200 კაცი ზომდარებით გახართ ურნებში. შენ ნახე თუ არა ჩემი არ მინდა შენ ნახე სია. ჩემ თუ არ არის არ გაგიღებ. არა შენ სია შენ ნახე მე არ მინდა ელემენტარ კომისიის წევრი პირადობის მოწმობას ითხოვს ვისის უფლება და იმას უგზავნო და მე ვიღაცეების 10 კაცის მოთხოვნაზე ჩემ კი შეულია კომისიის კანონის უფლებას და იმას უგზავნო. ფუნქცია ყველა ურნებზე. აბა რა რა გინდათ მეტი რატო აკეთებთ რაც კანონზაა იმას გრძალა და უკანონობას თხოვს გავაკეთო. შენ ხო კარგად იცი რა გიორგი რო სიის კაცი რო შემოდის იქ უკეთ აუმრჩეველია თუ არა ერთ რამეს ხო ეხლა კომისიის წევრებს რომლებსაც არჩივრებ. ჩახედო. გიორგი, არ გვარ როცა ჩავხედეთ კომისიიდან გამოგვიყვანეთ. გიორგი, მოი არა რა, ვერ არა. არა ბიჭო, აბა თქვენ უნდა გააკეთოთ რაფერს აკეთებთ. ნადო, შენ არ ინერვო, შენ ყველაზე ნაკლები ნატური შაქარი არ დაგემართე. სია უკანონო თქვენი მოგონილია ნაციონალების და სხვა ეუბნები? შეგახსენებთ, რომ 29 უბანთან მცირე ინციდენტს ჰქონდა ადგილი. აქ ოცნების კოორდინატორს წაართვეს სიები. აქ იმყოფებოდა ირაკლი ჭეიშვილი, ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელის მოადგილე და ამ დროისთვის უკვე აქ იმყოფება ასევე ნაციონალური მოძრაობის შტაბის ხელმძღვანელი გიორგი კირთაძე. ოცნების წარმომადგენლები ითხოვენ სიების დაბრუნებას, რომელიც წაართვეს მათ კოორდინატორს, როგორც ისინი ამტკიცებენ და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ასეთი სიები მათ არ აქვთ. ეხლა გიორგი კირთაძე აკეთებს განცხადებას. ნაციონალურ მოძრაობას არ აქვს გადაღებული. მეშვეობითაც არა მხოლოდ ხალხს მოყვან, არამედ ამ ხალხზე ფულის მიცემა და ჩვენები ვცდილობთ, რომ ეს კადრები მოკლედ ფულის გადაცემისას მათ შორის მოიპოვოთ. ასევე აბსოლუტურად ბათუმის ყველა უბანზე. ირაკლი ჭეიშვილთან ერთად არის ციალა და სხვები, რა ვიცი. აგერ მიდეს ფული ჯიბეში წარმომადგენლები, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ჩვენ კომისიის წევრებსა და დამკვირვებლებს, რომლებიც საარჩევნო ურნებზე ყავს შეშვებული, ხელი შეუშალონ ამომრჩეველთა გადამოწმებაში. ანუ როცა ადამიანი შედის საარჩევნო უბანზე, მას ვთხოვთ, რომ ვაჩვენოს თავისი პირადობის მოწმობა, არის თუ არა ამ უბნის ამომრჩეველი. თურმე ამ მოთხოვნის გამო შესაძლებელია, რომ ჩვენი დამკვირვებლები გამოყანონ საარჩევნო უბნიდან და ძალიან ბევრ უბანზე მოხდა უკვე ეგ. ეს არის მთავარი პრობლემა დღეს და არა ის, რაზეც ჭეიშვილი მგალობიშვილი და ციალა შალვაძე აქ დარბის რა. მათ შორის მე-17 უბანზე, მათ შორის 72 უბანზე და მათ შორის კიდე სხვა უბნებზე. ბათუმის თითქმის ყველა უბანზე დაწერილი არის საჩივრები და ან გამოყარეს, ან აპირებენ ჩვენი კომისიის წევრებისა და დამკვირვებლების გარეთ გამოყენას და ეგ არ არის არჩევნები, რაც მათ ტარდებოდეს ჩვენ ქვეყანაში, ხო, რეალურად. არ. მივცემთ ქართულ ოცნებას საშუალებას. როგორ ამოწმებთ ფაქტებს, გიორგი? არ მივცემთ. აი როგორ ამოწმებთ? რის ფაქტებს როგორ ამოწმებთ? აი ვცდილობთ რომ ფაქტები შევკრიბოთ რამდენიმე უბანზე თქვა რა დარღვევები იყო, როგორ ამოწმებთ ფაქტს, რომ წარმოუდგენლები ხართ და აბსოლუტურად ბათუმის 102 საარჩევნო უბანზე არის დატრენინგებული წარმომადგენლები ჩვენი შეშვებული, რომლებმაც კარგად იციან კანონი, ზუსტად იმიტომ რომ კარგად იციან კანონი, თხოვენ საუბნო საარჩევნო კომისიებს, კომისიის ხელმძღვანელებს, რომ დაიცვან კანონი და ჩაატარონ სწორი არჩევნები. ესენი ცდილობენ რომ დაგვიტყვიან კარუსელი და მოსხიდული ადამიანები გამოგვიშვენ. ბატონო გიორგი, აქ რა მოხდა, რასთან გვაქვს საქმე? სიმართლე გითხრათ, დეტალები არ ვიცი აქ რა მოხდა, უბრალოდ ვნახე რომ ძალიან ბევრი დეპუტატმა მოიყარა ქართული ოცნების თავს, სიმართლე გითხრათ, არც მიკვირს ეგ ამბავი, იმიტომ ბათუმის ყველა უბანზე ესე. დარბიან რაღაცა ბევრ კუნთმაგარ ბიჭებთან ერთად ცდილობენ ჩვენები შეშინებას და არ გამოვალ. მადლობა. და ეგ შეგიძლია კომენტარი.